საბჭოთა კავშირის დროს ხო გვეგონა რომ ეს საქართველო არის ღვინის და სიმღერის ქვეყანა. სინამდვილეში ეს საუკუნე აჩვენებს რომ საქართველო არის ელექტრონული მუსიკის და ექსტაზის ქვეყანა. ნარკოპოლიტიკა უნდა იყოს ლიბერალური, ანუ ადამიანებს არ უნდა იჭერნენ იმისთვის რომ ისინი თუნდაც ძალიან ცუდ არჩევანს აკეთებენ. იმიტომ რომ ეს არის დანაშაულს ხო ჭირდება ერთის მხრივ დამნაშავე და მეორეს მხრივ დაზარალებული. როდესაც არ არსებობს დაზარალებული და დაზარალებული იგივე სახელმწიფოს ლოგიკიდან თუ გამოვედით არის იგივე დამნაშავე, ანუ საკუთარ თავს აზიანებს ადამიანი. ეს არის დაახლოებით იგივე, რაც რომ თვითმკვლელობაზე მე ადამიანი დაიჭირო ზემოდან რაღაც კუბოდან გამოიყვანო და დაიჭირო, ხო? აი. ხო, ეხლა გამოაქვეყნეს რომ თვითმკვლელობაზე თუ გადარჩი ჯარიმა. წავიკითხე, ხო? ნუ აი დაახლოებით ეგეთივე დონის მარაზმი არის ეს. როგორ აპირებთ რეიტინგის გაზრდას? ვიცი რა არის? რეიტინგის გაზრდას ვაპირებთ აი რაც ვართ ეგ ვართ რა.